უფლებების დაცვის დღე გურიის ინვალიდთა ასოციაციაშიც აღნიშნეს. სიმღერა და ლექსი ერთმანეთს ენაცვლებოდა. ბავშვებმა ჩვეული სითბოთითა ხალისით სტუმრების განწყობის ამაღლებაზე იზრუნეს. ღონისძიებას განსაკუთრებული ელფერი ვიდეორგოლმა შესძინა, რომელიც ბენეფიციარების ცენტრში გატარებულ მნიშვნელოვან დეტალებს ასახავდა. ოფისის ბინადარნი დეკანოზმა მამა ბასილმა დალოცა. ეს დღე ბავშვებს რეგიონული მართვისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა გურიის ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მიულოცა. მადლიერება გამოხატეს მშობლებმა, ჯერ ოფისის ხელმძღვანელის, რომან ლომაძის მისამართით, შემდეგ კი ყველა იმ ადამიანის, ვინც მათ შვილებზე განსაკუთრებით ზრუნავენ. Batan, საკმაოდ დიდი ხანია მეგობრობდა. ვფიქრობ, რომ მეც და ყველა ადამიანმაც ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ადამიანები, ეს ბავშვები, ულამაზესი ბავშვების ინტეგრაცია რასშებას აყოთ და ეტაპობრივად განახორციელოთ საზოგადოებაში. მინდა გითხრათ, რომ მოხარული ვარ, რომ ამ მეგობრებთან, ამ ბავშვებთან ჩემი შვილებიც მეგობრობენ და რა ვიცი, მე მაქსიმალურად გავაკეთებ, რომ ყველაფერს რომ ისინი კარგად იყვნენ. ეს სახლი მათ ხელს უწყობს იმისათვის, რომ თავიანთი თავის რეალიზება მოახდინოს, აქ არის მართლაც მყუდრო გარემო და მე მინდა განსაკუთრებით მადლობა უთხრა პედაგოგებს, რომელმაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ამ ბავშვებს მისცენ ყველაფერი და თქვენც ხედავდით, რამდენად ემოციური განწყობა იყო და რამდენად თბილი საღამო. დღეს კიდევ ერთი ლამაზი დღე ქონდა ჩვენს ბავშვებს და არა მარტო ბავშვებს, მე ვიტყვი, ეს არ არის პირველი ლამაზი ღონისძიება, რომელიც ჩვენ ამ ბავშვებისგან გვინახავს და მე მწამსდა მჯერავს, რომ ღმერთის სიკეთის სიყვარულის და მარადიულობის მუდამ იქნება ამ ბავშვებთან და ჩვენთან ერთად. მე დღევანდელი დღემ კიდევ ერთხელ დამანახა, რომ ჩვენ ძალიან მჭირდებით ამ ბავშვებს და ამის საჭიროებას ვერ ვხსნობთ, რადგან კონტაქტი არ გვაქვს და ურთიერთობა ამ ბავშვებთან. მე ყველას მოგიწოდებთ, რომ თითოეულმა თქვენგანმა, ყველა ოჯახმა გაიღოს თავისი წილის სიყვარული ამ ბავშვებისთვის და გჯეროდეთ, რომ პავლე მოციქულის სიტყვებს აღასრულებთ, ურთიერთა სიმძიმე იტვირთეთ და ისე აღასრულეთ ჯულგი ქრისტეს. ღმერთმა დაალოცოს და მრავალი შობა და ახალი წელი ამ ბავშვებს და მთლიანად ამ სახლს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ბავშვებისთვის ზრუნავს. ტკივილიანი დღეა ნამდვილად ჩემთვის და ალბათ ყველა ჩემნაირი დედისთვის, მშობლისთვის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვცდილობ, რომ გამძლევი იყო, მაგრად ვიყო, მხნეთ ვიყო და ამ დღის მოსვლა იქედან, რომ რაც ჩემი შვილი აქ ოფისში დადის, მით უფრო იმედიანი განწყობა მაქვს, იმიტომ რომ დიდი სიხარულით მოდის შოთიკო აქ, უხარია მოსვლა, სითბო, სიყვარული და ხვალინდელ დღეს ისიც სხვანაირად ხედავს და მეც ულამაზესი დღეა ჩვენთვის ეს. ამ ოფისმა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მართლაც გაგზარდა სინათლის სხივი შემოგვიტანა ჩვენ ცხოვრების აზრი მომცა, მაგალითად მთელი ჩვენი ბავშვები მეგობრობთ, გვიყვარს ერთმანეთი, რაც მთავარია. მოკლედ რა ვიცი, კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო ის დიდი მხარდაჭერა და მხარში დგომა, რომელიც ჩვენი საზოგადოების მხრიდან არის, რომ რაც მთავარია ჩვენ არა ვართ მართლაც გარიყულები და არავინ არ გვიცოდებთ. მიუხედავად იმისა, ქუჩაში როცა იყო ასეთი სიტუაციები, რომ გავივლიდე ქუჩაში, ვაი შენს დედასო, მაგრამ ეხლა პირიქით ღიმილით გვაგებებიან, სითბოთი და სიყვარულით. მე მართლაც ამ ოფისის დამსახურება, რომ ასეთი ადამიანად ჩამოვყალიბდი და თლიანად მე კი არა მთელი ჩემი ბავშვები. ლენტებით შებნეული წითელი ავტომობილი, სიგნალებით მიმავალი მაყრეონთა კოლონა. თამარ ქალი არ მოუტაციათ. იგი დავით თავისი ნებითა და დიდი სიყვარულით გაჰყვა. გრძნობა აქ ამ ოფისში დაიბადა. ცენტრის წევრები დათოსა და თამუნას სიყვარულის დაბადების მოწმენი გახდნენ. ლამაზი გრძნობის ქორწინებით დაგვირგვინება წყვილზე არანაკლებ ოფისის ხელმძღვანელსა და პედაგოგებს გაუხარდათ. ზეიმი მოუწყეს, ტკბილეულით შეეგებნენ. თამარ ქალი ახალ ოჯახში განსაკუთრებულად გააცილეს. დღეს ჩვენს ოფისში განსაკუთრებული დღე არის, იმით რომ დათო მელადბისა და თამარ ბარამიძის ქორწილი არის, მათი სიყვარულის და ბედნიერების დღე. განსაკუთრებული আছে, იმიტომ რომ ეს ბავშვები უკვე თითქოს 8 წელია ჩვენთან არის ოფისში, აქ გაიზარდნენ და მათ შექმნეს ახალი ქართული ოჯახი. მე მინდა დღეს ეს ვისარგებლო შეთქვით, მიულოცო ბავშვებს და ყოფილიყოს ბედნიერი, გახარებული და ჯანმრთელი.
ბედნიერი დღეა, იმიტომ რომ ჩვენი პატარა დათუნა, ჩვენი გაზრდილი პატარა დათუნა დღეს ძალიან დიდი კაცი, დიდი დავითია და იზღა დაგვრჩა რომ ბედნიერება უსრულო, ჯანმრთელობა, დიდხან სიცოცხლე, ულევის სიხარული, სიყვარული და ღმერთისგან იყვნენ ისინი დაფარული. პირველად, როდესაც ეს ამბავი შევიტყვე, ცოტა უცნაურად მომეჩვენა. ნამდვილად არ მეგონა რომ ასეთი შესანიშნავი გვირგვინი ექნებოდა აი ამ ბოლოს უსურებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და უამრავ სიხარულს ჩვენი პირველი მერცხლები არიან ამ ოფისის. ბედნიერესი ვარ დღევანდელი დღით, რა ვიცი, თქვენ ძალიან დიდი მადლობა რომ ასეთი დახვედრა მოგვიწყვეთ. რა ვიცი, სიტყვები არ მყოფნის ისაც ბედნიერი ვარ. ლევან ტონაგანიანი გურიის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სარეაბილიტაციო ცენტრის ბენეფიციარია. ოფისში მისვლა განსაკუთრებით ერთი ადამიანის გამოუხარია. წერს ლექსებსა და მის სიყვარულს შორიდან ეტრფის. იგი ადამიანებთან კომპიუტერისა და მობილური ტელეფონის საშუალებით. უმთავრესად კი თბილი გულით ურთიერთობს. ლევანი ცერებრალური დამბლის უმძიმესი ფორმით დაიბადა. ლევანის დედას უჭირს საუბარი, თვალები ცრემლით, გული კი დარდით აქვს სავსე. 5 წელი საერთოდ არ ეძინა ლევანიკოს, 5 წელი არც დღე და არც ღამე. მე და ლევანიკო ვიჯექი და უყურებდით როგორ თენდებოდა. საერთოდ არ გვეძინა. ვერ დადიოდა, ხოხავდა მუხლებით, ხოხავდა, ვერ მეტყველებდა. და მე რა დაიწყო კედელ-კედელ სიარული, ნელა. ძალიან ამას აქვს ცერებრალური დამბლა. 19 წლის ბიჭის ცხოვრებაში სულ ცოტა ხნის წინ პედაგოგი შემოიჭრა. თავიდან მასწავლებელმა კომპიუტერთან ჯდომი უტყვი ბიჭი ვერ შეამჩნია. ლევანმა გზამოძებნა მასთან დაახლოებისა. მას შემდეგ ნაირა ქავთარაძე ლევანთან განსაკუთრებულად თბილად ურთიერთობს. ეძებს გზებსა და საშუალებებს, რომ ბიჭს დაეხმაროს. ჩემთვის ცნობილია, რომ თბილისში მოსაშვილის ქუჩაზე არსებობს საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრი, სადაც მინდა რომ გადავაგზავნო ლევანის დიაგნოზი. ისინი მონახავენ შესაბამის კლინიკას და აღვივებენ იმას მათთვის, ვინც იგი უკვე დაკარგა. მაგრამ ეს დიაგნოსტიკა და შესაბამისად ღვთისშეწევნით გამოჩნდება ალბათ იმედი კლინიკა, რომელიც შეძლებს ლევანის პრობლემების მოგვარებას, ეს ყველაფერი დიდ ხარჯებთანაა დაკავშირებული. ამიტომ საქართველოს ბანკში გახსენით ანგარიში ლევანის მეურვის ქალბატონ მზია თუიძის სახელზე და გვაქვს კეთილშობილი ადამიანების დახმარების დიდი იმედი. ახლა ჯერი ქველმოქმედ და გულისხმიერ ადამიანებზეა. ვემშვიდობებით ლევანს. ის მონიტორზე უმთავრეს სურვილს გვიწერს.